შეეხება თუ არა საქართველოს დონალდ ტრამპის მკაცრი გაფრთხილება, რომელიც ირანის წინააღმდეგ დამანგრეველ ეკონომიკურ ოპერაციას აანონსებს. ქართველი სპეციალისტები არ გამორიცხავენ ჩვენი ქვეყანა საერთაშორისო სკანდალში აღმოჩნდეს. მაგალითად, რამდენიმე სტატისტიკური მონაცემი მოჰყავთ. რეკორდულად არის გაზრდილი ირანში მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი. თუ გასული წლის პირველ 6 თვეში საქართველოდან ირანში $151,000 ღირებულების მსუბუქი ავტომობილი გავიდა რეექსპორტზე, წელს ამავე პერიოდში $119 მილიონი მანქანები გაიტანეს. გამოდის რაოდენობა 786 ჯერ არის გაზრდილი. გარდა ამისა, ოფიციალური მონაცემების მიხედვით ცნობილია, რომ საქართველოში მზარდია ირანული კომპანიების რაოდენობაც, რომელთა ნაწილის საქმიანობა ბუნდოვანია. თეთრი სახლი კი ეკონომიკური შედეგებით ემუქრება ნებისმიერ ქვეყანას, რომელიც საკუთარ ფინანსურ ინსტიტუტებს, ბიზნეს, აეროპორტებს ან სამთავრობო უწყებებს ირანის მხარდაჭერის უფლებას მისცემს. ირანის წინააღმდეგ დაანონსებული იზოლაციის გეგმის გათვალისწინებით, რა ვითარებაში შეიძლება აღმოჩნდეს საქართველო. ჩემი კოლეგა სალომე ლაბაძე დაინტერესდა, რა საფრთხეებზე მიუთითებენ სპეციალისტები, ის ჩვენს ეთერს უერთდება ახლა და მოსაზრებებს პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. სპეციალისტები ამბობენ, რომ დონალდ ტრამპის ეს გზავნილი გაფრთხილებად ქართულმა ოცნებამაც უნდა მიიღოს, რადგან სწორედ ოცნების პირობებში საქართველო ჩამოყალიბდა ირანის დამხმარე ქვეყნად. ამას კი მათივე განმარტებით აჩვენებს ოფიციალური სტატისტიკაც. განსაკუთრებულ ყურადღებას ამ მხრივ ავტომობილების რეექსპორტთან დაკავშირებული სტატისტიკა იქცევს. სპეციალისტებმა ერთმანეთს გასული წლის და წლევანდელი მონაცემები შეადარეს. დადგინდა, რომ გასული წლის იანვრიდან ივლისამდე პერიოდში თუ საქართველოდან ირანში ექსპორტზე გაიტანეს 7 ავტომობილი, ეს მონაცემი თითქმის 7,000-ს აღწევს. ეს კი იმდენად დიდი ზრდაა, რომ ავტოიმპორტიორთა ასოციაციის თავმჯდომარე სხვათა შორის იმ დრომდე ვიდრე ტრამპის გზავნილი გავრცელდებოდა აღნიშნა და აღნიშნავს ახლაც, რომ ამას შესაძლოა შეერთებული შტატების ყურადღებაც კი მიიქციოს და გამორიცხული არ არის საქმე კონკრეტული კომპანიების, ან უკიდურეს შემთხვევაში ქვეყნის დასანქცირებამდეც კი მივიდეს ვაშინგტონის მხრიდან. თუმცა აქვე უნდა ვთქვათ, რომ ავტომობილების რეექსპორტი არის მხოლოდ ერთი მიმართულება, უფრო ფართოდ კი ქართული ოცნების ირანთან კავშირის პრობლემას წარმოადგენს ის კვლევა, რომელიც ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრმა ჩაატარა. ჩვენ სწორედ ამ კვლევით გავიგეთ, რომ 2012 წლიდან დღემდე საქართველოში ირანული კომპანიების რაოდენობა 510%-ით გაიზარდა. თუმცა საყურადღებო ისაა, რომ ამ ზრდას არ მოყოლია შესაბამისი და მოსაოდნელი პროპორციით ინვესტიციის ზრდაც ირანიდან საქართველოში, რაც სავარაუდოდ ნიშნავს იმას, რომ საქმე უმეტესად გვაქვს ფიქტიურ კომპანიებთან. ეს კი საყურადღებო იმითაა, რომ საკუთარ განცხადებაში ფიქტიურ კომპანიებს დონალდ ტრამპი პირდაპირ ახსენებს და ამბობს, რომ ფიქტიური კომპანიების დაარსებითაც დაუშვებელია კონკრეტული ქვეყნები ირანის რეჟიმს ეხმარებოდნენ. წინააღმდეგ შემთხვევაში კი ეს ქვეყნები უნდა დაელოდონ შესაბამის სანქციებს შეერთებული შტატებიდან. ირანის მიმართულებით პირველი 6 თვის განმავლობაში რეექსპორტი რამდენჯერმე გაიზარდა. ძირითადად ეს გამოწვეულია იმითი, რომ წლის დასაწყისში ირანის ხელისუფლებამ შესაძლებლობა მისცა ირანელ ავტოდილერებს, რომ ქვეყანაში შეეყვანათ უცხო ქვეყნიდან ავტომობილები და ამასთან დაკავშირებით ირანელი დილერები ჩამოვიდნენ და აქაური ბაზრიდან გაყავდათ. მინდა გითხრათ, რომ ეს შესაძლებლობის პანჯერა სანამდე იქნება ღია, არ ვიცით და ირანის ხელისუფლება როდის მოისურვებს ამის დაკეთვას, არ ვიცით. ხოლო მეორე მხრივ არსებობს რისკი იმისი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ყურადღება მიიქციოს ვაჭრობამ ირანთან და მოგეხსენებათ, რომ 70-80% იმპორტისა სწორედ ამერიკის შეერთებული შტატებიდან შემოყვავს ეს მეორადი ავტომობილები და მივიღოთ ისეთივე სანქციები, როგორიც არის ეს მაგალითად რუსეთთან დაკავშირებით. 2012 წლიდან 2026 წლამდე 510% არის გაზრდილი რეალურად ირანული კომპანიების რაოდენობა, როგორც თქვენ სულ მართლა დააღნიშნეთ, მათი ძალიან დიდი ნაწილი არის რეგისტრირებული ერთ-ერთი მისამართზე, რეალურად ჩვენ ვხედავთ მათ მიერ წარმოებულ საქმიანობას, არც პირდაპირ ინვესტიციებს. კიდევ ერთხელ ეს არის ძალიან ასე ვთქვათ საფუძველი, დიდი საფუძველი იმისა, რომ ვიფიქროთ, რომ რეალურად ეს კომპანიები ირანის მიერ გამოიყენება სინამდვილეში სანქციების გვერდის სასწავლებლად. ამასთან მიმართებით რასაკვირველია, ქართულ ოცნებას მოუწევს პასუხისგაცემა და ისინი პირდაპირ მოხვდებიან ამერიკის ადმინისტრაციის თვალსაჩინოში.
რას სulis ან რა შეიძლება შეცვალოს დონალდ ტრამპის ამ გზავნილმა ქართული ოცნების პოლიტიკაში. ოპოზიციაში ამბობენ, რომ ივანიშვილის პარტიამ საკუთარი თავი პირდაპირ უნდა მოინიშნოს ამ განცხადების ადრესატად და რაც შეიძლება სწრაფად იზრუნოს გადაწყვეტილების მიღებაზე, რადგან გზავნილი არის ცხადი შინაარსის და ნიშნავს იმას, რომ თუ ოცნება უარს არ იტყვის ირანთან ვაჭრობაზე და ამ ვაჭრობის შემდგომ გაღრმავებაზე, მას მაღალი ალბათობით სავარაუდო სანქციების სახით მოუწევს მძიმე პასუხის მიღება ვაშინგტონისგან. თუმცა ოპოზიციაში ამბობენ იმასაც და რეჟიმის კრიტიკოსები აღნიშნავენ იმასაც, რომ იმდენად დიდია სავარაუდოდ ირანის გავლენა საქართველოს ეკონომიკაზე და იმდენად ფართოდ არის ეს გავლენა შეჭრილი საქართველოს ეკონომიკის სხვადასხვა სფეროში, რომ იმ შემთხვევაში თუ ოცნება მისგან გათავისუფლებას მოიდომებს, ეს მისთვის რთული ამოცანა იქნება. შეერთებული შტატების მხრიდან იზრდება წნეხი ავტორიტარულ რეჟიმებზე, ამაზე მეტყველებს ახლახან კონგრესში მიღებული ლინსი გრეიმის სასანქციო პაკეტი ირანისა და რუსეთის წინააღმდეგ. ამავდროულად ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ საქართველოში არსებობს კომპანიებისა და ბიზნესის რეგისტრაციის საკმაოდ მარტივი პროცედურა, რაც სწორი არის. უბრალოდ ქართულმა ოცნებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ არ მოხდეს ამ სიმარტივის ბოროტად გამოყენება ჩვენსავე წინააღმდეგ. ჩვენ უნდა გვესმოდეს რომ ამერიკის შეერთებული შტატები აქტიურად ომშია ჩართული ირანთან და შესაბამისად მისთვის ირანთან ნებისმიერი თანამშრომლობა აღიქვება როგორც ანტიამერიკული ნაბიჯი. ანუ ეს ვერ აიხსნება უბრალოდ რაღაცა ორმა ბიზნესმენმა საერთო ნახეს, ამის რაღაც ბაზარმა დაარეგულირა, მოთხოვნა მიწოდების ლოგიკაში ჭირდება, იმიტომ რომ ამ რეგიონში ვცხოვრობ, ეს უნდა ვაკეთო, ის რასაც კობახიძე გვთავაზობს, ხო? კობახიძეს მოუწევს არჩევანის გაკეთება უბრალოდ ბიძინა ივანიშვილს, ამ შემთხვევაში შემდგომი გაუარესება ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების ეს აირჩიოს თუ ირანთან ურთიერთობებით მიღებული რაღაც ტიპის ფინანსური სარგებლობა. ევროპას მოისმენთ რეჟიმის კრიტიკოსები ამბობენ, რომ სავარაუდოდ ქართული ოცნება შეეცდება ირანთან მისი ეკონომიკური თანამშრომლობა რეგიონული თანამშრომლობის ფარგლებში ბუნებრივ პროცესად წარმოაჩინოს, თუმცა სხვადასხვა კვლევის შედეგად მოპოვებული მონაცემები თუ ზოგიერთ შემთხვევაში ოფიციალური სტატისტიკაც კი მიანიშნებს იმაზე, რომ საქმე შესაძლოა ჰქონდეს არა ჩვეულებრივ ეკონომიკურ თანამშრომლობასთან ორ ქვეყანას შორის, რაც ასევე ფასდება პრობლემურად ამ კონტექსტში უკვე შეერთებული შტატების მიერ, არამედ შესაძლოა საქართველოს გამოიყენებოდეს ირანისთვის სანქციებისთვის გვერდის ავლის საშუალებადაც, ამიტომ და ამ ნაწილში არის სწორედ საყურადღებო ის გადაწყვეტილება, რომელიც რამდენიმე დღის წინ მიიღო შეერთებულმა შტატებმა და როცა გვახსოვს, რომ შტატებმა საქართველოში დაფუძნებული კომპანია დაასანქცია, საუბარი იყო კრიპტოკომპანია Shellbit-ზე, რომლის დამფუძნებელიც იყო ირანის მოქალაქე. ეს კი ნიშნავს იმას, რომ შესაძლოა საქმე არ ქონდეს გამონაკლის შემთხვევასთან და ამ კრიპტოკომპანიის შემდეგ უკვე საქართველოში სხვა კომპანიების დასანქცირებითაც გაგრძელდეს პროცესი, საბოლოოდ კი მივიდეს შეერთებული შტატები იმ გადაწყვეტილებამდე, რომ სანქციები დაეკისროს მთლიანად სახელმწიფოს.